City Bank-ის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა, რომელიც ბირჟაზე ვაჭრობს, მისი მექანიკური შეცდომის გამო ბანკმა იზარალა 5 მილიონი დოლარი. Და რა თქმა უნდა, მეორე დღეს მან დაწერა განცხადება General Manager, მთავარი მენეჯერის სახელზე, რომ თუ ამით გადავრჩები, რა თქმა უნდა, ამის გამო ბანკმა იზარალა და ამიტომ გთხოვთ გამათავისუფლოთ სამსახურიდან. Მენეჯერის სიტყვები არის აი ეს მოტივაციურ მენეჯმენტში ერთ-ერთი სამაგალითო, რომ პირიქით, შენ ახლა ჩვენი ბანკისთვის ყველაზე ძვირადღირებული თანამშრომელი ხარ, იმიტომ რომ 5 მილიონი დოლარი ჩვენ დავხარჯეთ შენ ტრენინგში. როდესაც ჩვენ დაუნახავ მენეჯერებს, გვიკვირს, თუ რატომ არ ამოტივირებს ჩვენს თანამშრომელს იგივე, რაც გვამოტივირებს ჩვენ, ჩვენ ისევ ჩემი აზრით უნდა დაუბრუნდეთ მასლოს იერარქიას, სადაც ვნახულობთ, რომ ადამიანთა უმეტესობა არის შუა საფეხურზე, სადაც მთავარი მოტივატორი არის რაღაცა მიკუთვნებადობის, რაღაც სოციალურ ქვეჯგუფს რომ ეკუთვნოდე, ეს უფრო მამოტივირებს, ვიდრე რაღაც მიღწევა თუ საკუთარი თავის აქტუალიზაცია, რაც შეიძლება ჩვენ მენეჯერებს გვამოტივირებდეს.